ჩვენ შეკითხვებს ახლა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი უპასუხებს მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ბატონო ილია, საღამო მშვიდობის, გილოცავთ დღევანდელ გადაწყვეტილებას და მადლობა პირდაპირი ჩართვისთვის. მოგესალმებით თამთა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეც მინდა მოგილოცოთ თქვენს და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ამ ისტორიული გადაწყვეტილების მიღება. ამ გადაწყვეტილებით საქართველომ გაინაღდა ადგილი ევროპულ ოჯახში. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აუცილებლად გავხვდებით ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრები და ეს ნამდვილად არის ისტორიული გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენი ხალხის დაკვეთით საქართველოს მთავრობამ რეალობად აქცია. და მე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს იმ დიდი ნდობისთვის, რომელიც მათ ჩვენ გამოგვიცხადეს ამ გადაწყვეტილებით. ბატონო ილია, ამ გადაწყვეტილებამდე რამდენიმე დღით ადრე თქვენ იმყოფებოდით ბრიუსელში, მონაწილეობდით ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის მინისტერიალში, შეხვდით თქვენს ევროპელ კოლეგებს. საინტერესო, როგორი იყო განწყობები, რამდენად იყო ევროპელ ლიდერებს შორის დღევანდელ სამიტამდე ერთსულოვანი გადაწყვეტილება საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით? ჩვენ ნამდვილად სულ რაღაც ორი დღის წინ მივიღეთ მონაწილეობა აღმოსავლეთ პარტნიორობის მინისტერიალში, სადაც ესწრებოდა ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი და ასევე აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყნების, ვთქვათ, წარმოადგენლები, საგარეო მინისტრები. და მე მაშინ განვაცხადე, რომ საქართველოს მისამართით იყო ძალიან ძლიერი გზავნილები საგარეო საქმეთა მინისტრების მხრიდან და მაშინ ვთქვი, რომ არც ერთი ქვეყანა არ იყო წინააღმდეგი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების. ეს იყო ძალიან ძლიერი იმპულსი, ძალიან ძლიერი წახალისება ჩვენთვის და ეს გვაძლევდა ძალიან დიდ ოპტიმიზმს, რომელიც დღეს უკვე რეალობად იქცა და საქართველო არის კანდიდატი ქვეყანა ევროკავშირის წევრობის. და ამით ჩვენ შევედით ახალ საბოლოო უმნიშვნელოვანეს ფაზაში, როდესაც ჩვენ უნდა გადავდგათ მორიგინა ბიჭები იმისთვის, რომ ეს საბოლოო ფაზაც დასრულდეს და ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ამისთვის ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მოტივაცია და შესაძლებლობა იმისთვის, რომ ეს რეალობად ვაქციოთ. თუმცა გაფართოების პაკეტზე ერთობლივი კონსენსუსური გადაწყვეტილების მიღება ბოლო წუთამდე იდგა კითხვის ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ უკრაინის საკითხს ბლოკავდა უნგრეთის პრემიერ-მინისტრი. გაუარესებული გეოპოლიტიკური სიტუაციის, გაუარესებული უსაფრთხოების და რუსეთის აგრესიის ფონზე რამდენად მნიშვნელოვანი არის ის, რომ დღეს ევროკავშირმა 27 წევრმა ქვეყანა მოახერხა გაფართოების პაკეტზე ერთსულოვანი გადაწყვეტილებების მიღება? საქართველოსთან მიმართებაში 27-ვე წევრი ქვეყანა იყო ერთსულოვანი. არც ერთ რომელიმე წევრ ქვეყანას არ დაუფიქსირებია რაიმე ტიპის წინააღმდეგობრივი პოზიცია. ეს იყო ერთიანობით მიღებული გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებაში. გარდა ჩვენი საკითხისა, იქ იყო ძალიან ფართო და კომპლექსური საკითხები, რომლებიც ეხებოდა, ასე ვთქვათ, ზოგადად გაფართოებას, სხვა საკითხებს, რომელიც, ვთქვათ, ეხებოდა უმხრივ ფორმატში უნგრეთი ევროკავშირის თემატიკას. შესაბამისად იყო ძალიან რთული, ძალიან კომპლექსური მოლაპარაკება, მაგრამ საბოლოო ჯამში ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ბატონი შარმიშელის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ძალისხმევით შეჯერდა ეს პოზიცია და ჩვენ სწორედ მისგან გავიგეთ ამ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც არის ისტორიული, ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი და ძალიან მოხარული ვართ ჩვენ, რომ თითოეული წევრი ქვეყანა დავარწმუნეთ იმაში, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატი ქვეყნის სტატუსს, რომელიც დღეს უკვე რეალობად იქცა. ბატონო ილია, უკვე წინ არის შესასრულებელი 9 პუნქტიანი საშინაო დავალება. შეიძლება თუ არა, რომ უკვე მომდევნო წელს 2024 წელს ქვეყანამ გადაინაცვლოს ევროინტეგრაციის პროცესში ახალ ეტაპზე, რასაც ევროკავშირში გაწევრიანებაზე საქართველოსთან მოლაპარაკებების გახსნა ხდია? გზაზე შემდგარ ქვეყანას ეს არის გამოცდილება, როგორც სხვა ქვეყნების ჩვენთვისაც. ეს არის ფაზიდან ფაზაში, როდესაც ჩვენ გადავწყვეტ ახალი საკითხები დგება დღის წესრიგში. ეს არის ნორმალური პროცესი. ჩვენ ამისთვის
არაერთი კვედიტი ნაბიჯი გადავდგით, როგორც იცის ჩვენმა მსმენელმა, ჩვენმა მოსახლეობამ. გასული წელი საქართველოს პარლამენტში იყო ძალიან აქტიური წელი საკანონმდებლო ცხოვრების თვალსაზრისით. 10 მეტი ახალი საკანონმდებლო აქტი იქნა მიღებული, უამრავი ნაბიჯი გადაიდგა, სამოქმედო გეგმები იქნა შემუშავებული და ეს იყო ძალიან მჭიდრო კოორდინაციით ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ჩვენ ყველა ის პასუხისგებლობა და ვალდებულება, რომელიც ავიღეთ, შევასრულეთ და ეს არის სწორედ შეფასება, დადებითი შეფასება იმ პროგრესის, რომელიც ჩვენ ამ გზაზე ვანახეთ და ეს დაგვერგვინდა იმით, რომ ევროპულმა საბჭომ ერთსულოვნად თითოეული წევრი ქვეყნის მხარდაჭერით მიიღო ეს გადაწყვეტილება. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ამბიციური რეფორმების დღესასრიგის განხორციელებას, რადგან ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ქვეყანა გახდეს სრულფასოვანი წევრი ევროკავშირის. ეს ჩვენ კარგად გვაქვს გაცნობიერებული, გააზრებული და მომავალში გავაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის როგორც საკანონმდებლო, ისე ინსტიტუციურ დაახლოებას ევროკავშირში, რადგან ჩვენი საბოლოო მიზანი არის ამ ქვეყნის საბოლოო სრულფასოვანი წევრობა ევროპული ოჯახის. დიდი მადლობა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.